2024 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე ისევ არჩევნები ისევ განხილვის თემა ოპოზიციური ალიანსების ჩამოყალიბების მიმართულებით ვინ ვისთან და რა ფორმით გეგმავს თანამშრომლობას. ოპოზიციის ნაწილი ამბობს რომ უნდა იყოს ერთობა და არა ერთმანეთის მიმართ დაპირისპირება. მართულ გუნჩი კი აცხადებენ რომ არანაირ გადაჯგუფებას შედეგი არ ექნება და ქართული ოცნება ამ არჩევნებშიც გაიმარჯვებს. Rasat akamde vaketebdit, mat shoris chvenze tsveldeba, tu ise gavagzelebt da ar shevtsulit mtavar khas modus operandi kvia ama strategiashi. Es shetsvalon su qolam koalitsiebze saubari chventvis aris archevnebis shemdeg. Jer nakhot vin gadmova ra mashtabit gamova da amis mikhedvit vilaparakvet. Manamde koalitsias ჩვენ არ ველოდებით, იმიტომ რომ არც დიდი სურვილი არ აქვს ამის არავის და მათ შორის ჩვენ კოალიცია გვჭირდება ხალხთან. მაგრამ ესმის როგორ შეიძლება ლელო ან რა ვიცი ზურა ჯაფარიძე ან ნიკა გვარამია ემიჩნებოდეს ნაცებს, იმიტომ რომ მე არ მესმის რა არის მათ პრინციპული განსხვავება. პირიქით განსხვავება პირიქით ნაცების ძირითად ელექტორატზე მუშაობენ ეს პარტია თუ პოლიტიკოსი და ვინც არ უნდა იყოს ეს საბოლოო ჯამში ეს არის მეგონი პრობლემა. თუ გამოხვედი ნაცებიდან მინიმუმ ის მაინც თქვით განსხვავდები. Radicalul opoziția și aris practicul ad rtuli mdgomareoba gaum din arechidaru arce nați mozdrăuba să amit masă nebaunda e la imas minți coaliția și a realura da ana nascletia nați mozdrăubis esi cineva gaharia esi cineva lelo da asi șemdec da tan verții mas aher heben rom tuiton ragața nișa daica e la isrom bușintu dre sarvici gaharies partii țărma practicul ad atitudinul ăsta a gunat să zdrobi sarmă madgenelta ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ რთულ მდგომარეობაში არის თავად გახარია და ამ შემთხვევაში ლელოც. გახარია ამბობს, რომ არ მინდა ნაცმოძრაობა, ლელო ამბობს, არ მინდა ნაცმოძრაობა და ნაცმოძრაობა ამბობს, რომ არც ერთი მინდა და არც მეორე მინდა. ეს მდგომარეობა არის ოპოზიციაში. რადიკალური ოპოზიციის ნაწილი ფრთად ცდილობს საზოგადოებას უთხრას, რომ ისინი არ არიან ნაციონალური მოძრაობა, რომ ისინი არიან ხალხზე ორიენტირებული აბსოლუტურად ნეიტრალური ძალა და ამით ცდელობა აქვთ რომ ჩვენი ამომრჩეველი შეიყვანონ შეცდომაში. რეალურად ეს ადამიანები ცალ-ცალკე თუ ერთად არიან იმ ძალადობრივი სისტემის უშუალო მონაწილენი ან პარტნიორები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობის სახელთან არის პირდაპირ ასოცირებული